გამარჯობათ. როგორ ახართაბა, როგორ გიკითხოთ, ჩემო მოვედით მე და მარიკუნა. რაშვებით. ჭამეპი ჩენი, ეხა გაიღვიძა ქალბატონმა და ათქა და თან მოუვიდა ესეთი საჩუქარი. ესეთი. ნეტა რა არის, გავხსნათ ამა. დედამ გაუკეთა სურპრიზი, ხოდე? Tu mama. Apa tan gachvenot. Tan mets nakhav. Wow. Is balishi de dinakhe? Rogori lamazi balishi. Modi ak, modi. Nakhe rogori lamazi balishi a ukhure. Nakhe. Ai. Როგორი კარგი ბალიშია. თან ახველებს. А то куда акте? Нахе. Аха, чай хутемити ბალიშს. Ვერ არის რაღაცა ხასიათზე. Аба ნახოთ. ამას ეხლა უნდა мама. Რა გააწყოს? Карги ეხლა. Როგორ გახვევი? Ну, აწყოს და გაჩვენებთ მე რეაწყობილს. კარავი გამოვიწერე და ეხა ავაწყოთ, ამა და როგორ იქნება? ნახოთ. ავაწყეთ, მეგობრებო, ავაწყეთ. Ai ესეთი გამოიდა. Მაგრამ ისეთი დიდი ყოფილა, რომ ეს ლოგინი შევაბრუნე, აქეთ მინდოდა რომ დამეტო. მირეულ-მორეული ვარ, ეხა ავიყარ და ვიხარ. მივალაგო ცოტა. ხო და არ ჩაეტია. კიდე და ლოგინზე ვეღარ მევშებოდით მერე. წვებოდი, ანუ ვეღარ მისასვლელი აღარ იყო და ეს მოიფიქრე რომ ეს ჩაგვიდგა და დავდგი ეს რა ძალიან დიდი სურათი უფრო პატარა ჩანდა და იქა დიდი იყო დიდი ყოფილა არა ვიცი ჩემ ბავშვს არაფერი არ აინტერესებს მაგრამ რა ვიცი მგონი მე გაერთობა აი წადი მიდი დივანზე დადები წადი მარი არ არის ხასიათს აშკარად არც კარავი გაიხარდა და არც შენი კვატია უნდა პრინცესას კამზე უნდა დაშდე გადააკეთო გახედე უიცი კიდე რა ვქნათ მარი აკი შენი თოძინა მოვიყვანოთ გაბუჯგული თოძინა რო გყავს ერთი ძალიან კი ხუთი დავაფარო თოხუნდ ლამაჟათ აი აი ეთამაშე მიდი აბა გააცალა თმები საწყალს და მა დაჯინე მიდი იმაზე ცხვირი აქ მოსაწმენდი მოიცადე და ცვილი მოწინდოს ამას მარტო გარეთ უნდა